სიმღერა ეძღვნება ჩემს მკაცრსა და სამართლიან უფროს ამირანს. გაზაფხულია ქრის ცივი სიო, დღესაც დავლევდა ხვალიდან სიო. კაროჩე, გომბორის ტეკზე გაიშნიკები დგანან რა. ანეკდოტია. ცხელა ბიჭო, მაგრა ცხელა ზაფხულია და. ანეკდოტია ხო ეს? ანეკდოტია ხო. ძალიან ცხელა რა. რითი გაერთონ აღარ იციან ბიჭო. გაგიგებულები არ ხან ვი გააჩერებენ, ხან ვი გააჩერებენ, რაღაცებს ღადაობენ და ზილი მოდის. დიდი ზილი მოდის, ბრეტელებიანი მაიკით აზნის, კახური ქუდი, დიდი დულაშები აქვს. ჯარისკაცის მამა მოდის რა. ეგეთია გადმოყოფილი აქვს ერთ ხილი, აი მზე ახატია და მოდის. მზა ზუსტი ხარ. ეგეთ სახე აქვს დაბღვერილია მაგარი. ე, შეხე ბიჭო მამაში ხედეო, აი გავაჩერო ვეღარ დავოთო. დავა ჩასტვინეს, უ გაუჩერა წინა. რა იყო დავაშავე რამეო? მაინც საკაცო რაღაც უნდა შეგეკითხოთო და კითხვაზე პასუხები გაგვეციო. გავაგზავნე. რაღაცა ამბავს ყვება მე მგონი. არა, არა, ძმა ეს მართლა ანეკდოტები, ამბავს მერე მოგიყვებით კახელებზე, ძალიან მაგარ. ხო და აბა რა უნდა მკითხო, აბა შენ შენ მეკითხეო. არ მაგატყვებ, პასუხ გაგცემ ეგრევე. კაროჩე, ძიაო, ეხლა აი ამ ზილსო მატორმა რო დაუსტუკოს პაკრიშკები დეშვებაო. მაიცა ეხლა პირში ნულუკები გეგეხსნებაო. სულ ხელა თქვენ დიდი ყინვები იქნებაო და ონკანი ცოტა მოშვებული დავტოვე. არ გაიყინოე მეთქი. ეგე? სათაფლი მღვიმე დამიხვდა სახლში. რაღაცა რომ მგონია ჭკვიანური მოიფიქრე, ყველაზე დიდი ღლეობა მაშინ უნდა გავაკეთო რა. სუპერმარკეტი გახსნით, მიხომ და მარო. ერთმანეთის საპატიოსაცემოდ რა დაარქვეს, არ იცი? სახელების წინაშე მიხმარო. გაჩერდა ბიჭო, გაჩერდა, ჩემი კარგინი. აღო გული წამივიდა რა. დავდგეთ მამი რა. დავდგეთ მამა. ვერ გავიდა. ავიდე ჩავსხდეთ შიგა. რა უნდა შევსხდე, მაღო გული წამივიდა კი ხო არა. არა მამი დაბმულები არიან ეგე. აგე აგე გააჩერა ბიჭო. გააჩერა ამ ჩემის მოტკნული შვილმა რა გააკეთა რა. იუმორის მაინც ზუმწი აქვთ ხოლმე ძირითადად. თავადები განსაკუთრებით. მიხო მონარქიაზე გული დაეწვა და იმიტომ. მიხო წუხელ გეძახე და ვერ გაგაგონეო და ხო სუხარსა ვჭამდიო და. მიხო ჩალურჯებულ ბალხსა. ხო. ბიზა გადაირე რა მოგი ვინ აქ ცემო? ვინ აქ ცემო? დედა ჩემა და აი ცემესო. რა აქ ცემესო? მე რა ვიციო, დაიძახებო ხოლმე თავიანთი ოთახი და გძირავსო, ვეტყვი არა მოდიან და მცემენო. შეკეთილი ზახო რომ კახელი კი ხარ, მაგრამ ცოტა მეგრულიაში მოკვება იხმარე. ხმარამა იყო და რას გაიგებენ გძინავს თუ ღვიძამს. მოკლედ დაარიგა ბალღი და აბა ოთახიდან დაიძახეს, საღამოა უკვე. გძინამსო. ხმა არ გასცა დარიგებული იყო და მოდი დავცხოთ. რათ უნდა დავცხოთ ხომ გძინავს თქვენ? არ ეკავს რა. მაშინ აქეთ მოყვა. არა არა შენ. იქვეა ოღონდ ექიმო. მამოლოგთან. მე ისავარო აიო. კლიზმა რო გავამიწერეთო რა და ხელში მიჭირავსო ეხლაო და ვერ ავხდებიო რა უნდა უყოო და ქვედა ტანში გაიკეთეთო. ბატონო უკანალშიო, უკანალშიო. ჯო ვერ გავიგე მაინც კაცო ტრაქში გაიკეთეო და კაი ეტყობა რაღაცაზე გაბრაზებული ხარ, ხო არ გადმოგირეკავ. შენა ხელოვნებასთან ახლოსა ხარო ერთად სუფრაზე ვითხრეს და აი ოთხ გიაში მაღალი როა იმე რა იქვიანო. ჟორა. ჰა დაიწყე თქვი რა. ჩემ მეგობარმა უროლოგმა ოპერაცია გაუკეთებთ მეზობელი რაიონი პაციენტს. კარგად დამთავრდა ყველაფერი რაღაცა და რამდენიმე ხნის შემდეგ დაგვპატიჟა ამ კაცმა რაღაცა და ჩვენც წაგვიყვანა ამ უროლოგმა. რომ მივედით იქ გააცნო ჩვენი თავი და ჩემზე უთხრა რომ ესა ყერყულის ექიმიაო. იმის ცოლმა უცებად შაქრო. ჩვენ გოგო რო წარამარაცივდება და ანგინები აქვს, იქნება გავასინჯოთ. რა გასინჯო გალო? 17 წელს გახდა ნიფხიჩაცმა ვერ ისწავლაო. არ იცი საიდანაცა ცივდებაო. ნუ არ იტყვი რაღაცა ის ამბავი რაღაცა და დავსხედით სუფრასთან, მიდის კარგი, მშვენიერი ქეიფი, ყველაფერი რაღაცა და ერთი საათი გავიდა თუ რაღაცა და ეს მოვიდა და ცოლი და ეუბნება რომ შაქრო მოიდა გოგო და იქნება მაინც გასინჯოს რა გინდა გაქვს თავში ქვაგიხლიათო და შამა იყვაო. მე ვუთხარ როგორ ვიკადრე აქ ხო არ გავსინჯავ ეხა შენ გვერდზე ოთახში მეთქი რაღაცა და ეხლა ხო ვიცი რა მის მამის ნათქვამი რაც თქვა. გავედი რაღაც არც ინსტრუმენტები ხარ მე ვუთხარ აბა გააღე შვილო პირი. შოლტივით გოგო რაღაცა გააყვირი ჩემ უღიმე მეთქი შვილო გასცივდები აბა რა იქნება ტრუსიკი არ გაცვია მეთქი. გაშტერებული მიყავს რა იცი ექიმო? აი რო ჩახედე ჩანს მეთქი და მართლაო. ხო მეთქი და შენი ჭირე მე სამი დღეო მაღლი თაკვილი მეთქიო და ვერ იგებენ. იქნებ ქვეშ და შამამ. სახელმა სიდედრი დაკარგა სიდედრი და გაზეთში განცხადება გამააკრო. დავკარგე სიდედრიო. პოვნეს. ეგე დაგრჩა ბურთი და მოედანი. ზღვარში წავალ მე. იგრიალე. ერთი რვა. არა. რამდენი ცოლი ენამ არ გიყივლოს გაჩედი ხმა. რამდენი ცოლი გყავდათ? მე ექვსე მყავდა. ეხლა ბოლოს წინა მართლა მე ექვსე ყავ. შახაბაზი იყო 1.40 და 40 ცოლი ყავდა და 2 მეტრა კაცი ვარ, 6 ცოლი რა. კი, ყველა. მოდი მოვყვები ეხლა ჯერ იმას და მერე იმას. ხო, კარგი. კახელი ჩავიდა გურულთან სტუმრად. ხო. ხო და ახლა ჩვენები აბა ტანინზე მიჩვეული ღვინო, ყოჩაღი, ამბავი რამე და აღარ მოპლავე. ხო და გურულმა გამოტავა ჭყაბოტადესა. აუ ძმა კაფეტი, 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 ძმა ნატური კაფეტი, კაფეტი. სავს მიხო, კახელები თავდაბლები ვართ, ხმას არ იღებს. აი ეხა დგას. კაფეტი, ძმა კაფეტი. გა ლიტრა ნახევარი რაღაც გამოიტანა. დალია სადგიძელო და დალია მიხო. ა კაფეტი, ხო კაფეტი. კაფეტი, ხო კაფეტი. ძაღლის შვილი ვიყო შენ თუ კაფეტი გასიჯული ქონდეს. კახელი გოგო გათხოვდა თბილისელ ბიჭზე. თბილისელ ბიჭზე გათხოვდა, ისე მოხდა რომ ამ თბილისელ ბიჭს სახლში ბევრი ცხოვრობენ და ან დასარჩენი ადგილი არა აქვს და მამამ გაიგო კაცო, გოგოს მამამ გაიგო და დაიბარა რომ რას ამ რა უხერხულობაო, ამოტოლა სახკარი მაქვო, ჩამოვიდნენ, აქ ჩამოვიდნენ, ჩემსთან ჩამოვიდნენ. არ არის პრობლემა. არ არის პრობლემაო. და მოკლედ დარჩნენ რა, პირველი ღამე გაათენეს ამათ სახლში რა. გამართული სახლი აქვს, მაღლა მეორე სართული. მეორე სართული გამართულ სახლს ეძახიან კახეთში. გამართულია ხო მანგა. ეხლა ეს ბიჭი როგორია თბილისელი ბიჭია, უწესიერესი ბიჭია, ისეთი თეთრი ფერებით არის. აი რაღაცა პარკეტზე გაზრდილია ხშირად ჩხილები მოწესრიგებული აქვს, რაღაცა ფერკრთალი ისეთი თხელი გამხდარი ისეთი კარგი ბიჭი, გაზრდილი ბიჭია, ოჯახი რაღაცა ისეთი და ღამე გაათენა აქა და დილა საჩეხში ზის კიდე მამა დილა. ეს ბიჭი ეხლა გამოვიდა და ისე ფრთხილად ჩამოდის რა. სტუმარია, სიძია პირველი და ფრთხილად ჩამოდის კიბეზე და კაცი ზის დაბლა დედა ხორცი ჭამია კაცი ზის. იცი როგორ კაცი ზის, აი ბეწვები აქვს ერთმანეთს ჩახუჭუჭებული რო აქვს, ხო იცი მაგიდაზე უდე აი ეგრე მძიმედ ხელები და აი ეგრე როგორ კოტე დაუშვილი იგრე იყურება. იყურება ეგრე და ეგრე შრება და ამან რო დაინახა ეს უფრო კიდე მოერიდა ამ ბიჭს და ამან ხელით ანიშნა მოდი აქაო. და ეს ბიჭიც გამოემართა და რა ქენიო წუხარო. არც აცია პირდაპირ ეგრე. აუ ეს ბიჭიც რა მოვიდა რომ სულ ვითომ ვერ გაიგო საერთოდ აი ვითომ ვერ გაიგო რაღაცა და აღას მოუყურე რო გეკითხებიო ამხელა კაცი ვარ რო პასუხიო არ გასწავლე ეს შენა თუ ვერ რა შეკითხვას გისვამო ეხლა გასაქცევს აღარ უტოვებს უკვე რა. აუ ამ ბიჭმა ხო რა ამოაყოლა ხა ხო რაღაცა ვერ ამან უყურა და ხო და ეხლა ერთი სამი დღე დააცადე რომ დაჯდეო. სამი დღე აცადე რომ დაჯდე. მაღალი ანეკდოტია რა. მიხო არის ბაღჩაში შესული რა. და ესე აი რო წაიცუცქნება ხოლმე რაღაც ესე კალთა ამოიკალთავა ესე ხალათის გესმის და იქ პამიდორი მოწყვიტა ჩააგდო კალთაში მერე რაღაცა იქ კიტრი პამიდორი რაღაც ესე გამოდის და მერე ქლიავიც მოგლიჯა რა შავი ქლიავი ესე და კალთაში აქ ესე აკაპიწებული და გამოდის. გამოვიდა ჭიშკარში ეს ყეროც ხო იცი რა არის ესე საკეტი რო არა ყეროც გადაკეტა გაიგე და მარო არის აივანზე და მარო გაზახა გესმის ერთიო თასი გამაიტა ქალო თასიო გესმის რომელიო მარო უნდა უძახ რომელი და უიმბლდონში რო აიღე შენი. ეხლა ყველაზე უფროსი ვარ ასაკიანი და ერთი ახალგაზრდა გოგო სადღაც რაღაც. სადღაც? ხო რაღაცა. შემომეფეტა იყო რა ხო და დაიკარგა. და მე ვიკითხე სად არის გათხოვდა ნუ გათხოვდა. ერთი თვის ამბავს გეუბნები მირეკავს. აუ როგორ ხარ კარგად. სადა ხარ მე დამიჭირესო ციხეში ვზიო რო. მე ვութქვი ეხა ხო შევიცხადე რა რა მოხდა რა არ ვიცი რაღაც რამდენი მოქცეს მე 18 წელიო. აუ რა ახალგაზრდა გოგოა 18 წელი მე ვუთხარი რა გიჭირს და რაღაცა მითხრა ეს რაღაცები იქნებ მომიტანოო რაღაცა მომიტანოო და იქნებოდა თანაც დღესაო და მე ვუთხარი დღეს არ მსალია და ხვალე და ზეგ რო იყოს არა დღესა მაინც დამოიცო და შენი ჭირემეობა. ჩემო გეგეო მე ჩემო გეგე ოღონდ დღეს მომიტანე და რო გამოვალ აუცილებლად პატივს აგცემო რა ეხლა ვიძახი 18 წლის შემდეგ 83-სა გამოდივარ რა პატივი უნდა ცეს ეხლა რო გამოვალ ეგ არ მაინტერესებს. ეხლა კუთხეში მოსწორთ რა თქმა უნდა კახეთში განსაკუთრებით დედოფლის წყაროში დიდი სანადირო ადგილებია და ჩასულები იყვნენ თბილისიდან ჯიგრები ინადირეს ნადავლი მოკლედ გაშლილია ეზოში სუფრაე. ყურმარი ვიყლია როგორ პუდრი იგრე. ხო და ჯიგრები მიყუდებული აქვთ ხედრევნის დროა. ორ-ორი ავტომატი და ორ-ორი პისტოლეტი და კახეთში ხო ყოჩაღი ღობეებია დაწნული ხის ღობეები და ჩაბა იარა ბიტო თორალია მიღებული ყავ უფრო და გამაიხედა. არ მეწორენ ხლა მოდან ხალხი რო ფუსუს. იქ ეხლა დედები და აბა აიშალა ხლა გააგრძელა გზა. გადატენეს იარაღები ამბობენ და მასპინძელი დარბის. მაიცათ კაცო რა იყოთ? იკითხა ბიჭო, იკითხა. გეგემ ჩამოიყვანა აქლემი. ნამდვილი? ბორჯომში პარკის შესასვლელში აქლემი უდგათ. სურათს გადაიღებ და ფულს აკეთებენ რა ამითი რა. აი ცოლებზე რო გათაცებაზე მიბიძოთ, იქ მოყვები აქლემი. ცხოველებზე რო კარგი. ხო და ერთი პატარა ბავშვი მოვიდა, კაცო ტვინი წაუღო რა, გეხვეწები კუზებს ნუ ხარ შამსვაო, აქლემზე შამსვი, კისერზე შამსვიო რა. კისერზე შამსვი გეგეზე გეხვეწები კისერზე შამსვი და გეგემ გახედა. შვილო, სამი ოჯახი ვზივართ ამ აქლემის კისერზეო და. კასიუს კლეი და მერე არ მითხრა სულ რა ქვედა სართულებზე ყვებითო. ნუ კახელად იხართ და რა ვქრა, ვერაფერს. მიხო მოდის ძალიან ნასვამი სახლში და მაროს ეუბნება რომ კაცო ეხლა ამაღამო მაგარი ჩხუბიაო კასიუს კლეი ჯოფრეზეს ეჩხუბებაო თქვენ ახალგაზრდები იყავით მაშინ. და უნდა ვნახო აუცილებლად და თუ დემეძინეს ქალო ტელევიზორი ჩართული მაქვს და გამაღვიდე იცოდება. და მაროს დაავიწყდა თავის საქმეს აკეთებს, მიხომ ამოუშვა ხრინვა, დილას იღვიძებს ტელევიზორი გამორთულია, მარო არ არის. მარო დაუძახა. რა იყო ჯო? იქ რა ქნა წუხელი ხო არ იციო? რა ქა ეგეძინა შენა და მარტო რას იზამდა ისაო? და მალე მარო მივიდნენ სექსოლოგთან. თქვენთან? ა, ჩემთან არა. ანეკდოტია. მივიდნენ სექსოლოგთან და დაიჩივლეს რომ აუ დიდი ხნის ცოლ-ქმარი ვართ, ეს ყველაფერი ვცადეთ ასეც ისეც რა. ეს სითბო რა არის სიყვარულისა ვერ გავიგეთ ვერანაირადაო. სექსოლოგმა კითხა აბა ესე თუ ქენითო, ესეც ავქენითო, არაფერი არ გამოვიდაო. ისე თუ ქენითო, ისე არაფერი არ გამოვიდა. მაშინ ერთი გზა გაქვთ დარჩენილიო. ამაღამო დავალებას გაძლევთო. რო დაწვევითო შუქი დატოვებთ ანთებულიო. და ხვალე მოდით ანგარიში ჩამობარეთ. მეორე დღეს მივიდნენ და აბა რა ქენით იქ ძენით სიამოვნებაო. ჩვენ ვერ ექიმო, აი ბალღემა მაგარა იმი მივიდა სახლში იმას ვიტყვი და მერე დავაგვირგვინე. კარგი. მაგარი უთრალე მივიდა 4 საათია დილის და უშუქობაა. აი ხელებს ცეცევით შედი. მარო! ჰა გააგონა. დაიწყეს ყევლა ლოგინ ვერ ავპოულობ შეკეთე. პატარა მიხო ყავს რა და პატარა გაკახნის ხოლმე და უკოცნის და უკოცნის უკოცნის და უკოცნის აი პატარა მიყოს ეხლა. ხო და ერთი წინა ხო და თუთა მიუტანა, აბა პირი გენაცვალო პაპა გენაცვალო, იგრება უხდება, აბა აი მაგაი მოუხდება გენაცვალე და აჭმევს ო როგორ მოუხდა კიდე კოსმის, აი მე როგორ უხდება აბა გააღე პირშულო შეჭემ და მა როგორ ისი მე ხი დაეგეცე იქა თვითონ კი არ გასვიჯამს ერთსა ჰა? მეოთხე ყავდა თუ რაღაცა და თელავშია ჩასული და მაშინ ცხონებული დედამისი ძალიან არაჩვეულებრივი ქალი იყო, ცოცხალი იყო და ძინავს თურმე ამას დილას და მიდის პურზე დედამისი და მეზობელს დაუძახია რომ ხო ჩამოვიდაო რას მიდიხარ ეს მოხუცი ქალი ზამთარია რომ არ წაიქცეს რა. რა რამდენი პურზე გავუშვი იმდენი ცოლი მამე და ეგ ესო ბოლო ცოლია არა ეს ბოლოს წინა ბოლო მეგრელი უნდა მოვიყვანო რატო და კარგი ტირილი იცი არ. მოკლედ მაგარი დავთველით კახეთში ბიჭო, სადღაც დედოფლის წყაროში თუ სადღაც ვიყავით, არც მახსოვს შენდმობა ვარ, კახეთში ვარ, აი ბევრი ხაშლამა მაყრია გულზე და აი ღვინო ტადინ კიტაკარი დან კიტაკარი მიზი და ოი აი ტაში და ხმა აღარა გვაქვს იმდენი აა და მეორე დღე გათენდა სიმონ დაბრედილები ვართ ვეღარ ვიყურებით თვალებს ბავშვები ბიჭო მოგვკლეს იმინა მეორე კურსი მესამე აა დილა კაკა კაი თათარი ახლი გვაჭამეს ჩაგვაცეცხლე. ოჰოჰოჰო კარგია. და კაი ღვინო მიგვა ჯერ სამი ჭიქა ჭაჭა დავგლიჯეთ, ეგრევე დავიბრიდეთ იმ წამში. მერე ღვინო მოიტანეს, ამით გავაგრძელოთო. მეოთხარი ამით რო გავაგრძელოთ, ვეღარ გავაგრძელებ მეოთხარი ცხოვრება და მოდი ამით დავამთავროთ მეოთხარი და შეგვიცოდეს როგორც იქნა და ნუ მანქანა მეზობლით მანქანა მეზობელსა ითხოვა რომ ბავშვები ჩაიყვანეო რა და ცუდად არიანო? ხო, ემათა ეგ რამე არ მოუვიდეთო და სახლში გაგვიშვეს. და ეხლა ბენზინი უნდა ჩაასხას და იქ პატარა კოლონკები როა ხო იცი? კი, სოფლის. მიხო ოილ და რამე რო ხო? მან ხო აი მან შევედით რა და ბიჭო მე ვერ ვაზნოვნებ ფანჯრებია ჩამოწეული და კაკრას ბაკის მხარეს ავზივარ. მიხო ოილი, კაი. ბაკის მხარეს ავზივარ და ჩამსხმელი ჯიგარია რა ზევიდან გახდილი აქ ცხელა მაგრა და დაახეული შორტებით არის და რამე რა. და ჩაყოფილი აქვს ეს პისტოლეტი და ასხამს. და მე გავადრე პაპიროსი უნდა მოვოკიდო და ბიო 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 მიყურებ. და იმას ეძახა, მე არ მითხრა რა, სტუმარს, სანამ მოვუკიდებ, სანამ ეს სანამ რაღაცები ამოვიღე და ბიჭო გიაო, ამა ოთხარ არ მოვუკიდე, თო ერთ თვა უფეთქდით 40-მდე ძის არ დავეშვები და ბოძიშვილი ვიყო. მე ეხლა მოვყვები რა კი ამ სერიალში ჩვენს მიხო და მაროში ტრაილერის შოფერი ვარ ეხლა. მძიმე სატვირთოს მძღოლიც შემიძლია ვთქვა, მაგრამ ნუ ტრაილერის შოფერი უხდება რა. ერთ გურჯაანელ ტრაილერის შოფერზე მოვყვები, მოკლედ ნამდვილ ამბავს. ქუთაისში მიდის რა, ტვირთი მეა ქუძინარია ე კაცი, კაცო და ხაშურთან სადღაც ხაშურის მისადგომებთან ერთი სიძვის დიაცი შარხდა რა. ხო და ამას უფიქრია რომ ბარემო მაიტა ჩავისვამო წავიყვანო და რა გევერთობიო რა ლაპარაკშიო და თუ ან დამეძინოს ან რაღაცა ხელ წამკრამსო. 1 კილომეტრი აქვს გავლილი და ეს ქალი აი ეგრე ხო ზის და კაბაი აფრიალებს აი ეგრე კონდიციონერთან რა. სხვათა შორისო თან წინ იყურებ, ამას არ უყურებ. სხვათა შორისო 20 ლარში ყველაფერ ვაკეთებო. ბიჭო ეს გაგიჟდა დააჭირა ამ მუხრუთმა, ეგ პაკრეშკებს გაზდის ბოლი ეს მაიკეცა ტრაილერი და როგორც იქნა გააჩერა, გაბწყინებულია ეს მძღოლი კაცო. მართლაო და თვალები უბწყინავს, აი გაღიმებული. რა უნდა იყოი რომ ვერ გავაკეთო, თან აი ეგრე ინაზევა რა. შენაგა შენა ღმერთმაო. ორი კვირა ჰიდრავლიკა ურევს რულავ, მაიტა იქნება გააკეთე. ვერაფერი ვერ გაუგებ, შეგან თვალი 10 ლარს დაგიმატებ იქნება გააკეთე. აუ 30 იყოსო. ეხლა ესეთი ისტორია მინდა მოგიყვე. თელავში რო ვცხოვრობ, ვინც კი ჩამოდიან კინოს ხალხი, თეატრის ხალხი, რატომღაც ჩემთან უნდათ ურთიერთობა, რომ რაღაცას ვეხმარებოდი, რაღაცა, ნუ ხო და ერთ-ერთი ახალგაზრდა ბიჭი ჩამოვიდა და სადიპლომო ფილმს ვიღებო და თქვენ მინდა დაგაკავოთო. თქვენ ხართ სკოლის დირექტორი და მერე აგიხსნითო ფილმის გადაღების მიმდევრობას აგიხსნით რა უნდა გააკეთოთ და ჩაველით ეხლა სადღაც კახეთის სოფელში და ეხლა მოტოციკლეტი მოვაო კალიასკიანიო. თქვენ ჩაჯდებით კალიასკაშიო, ის სხვა არის თქვენი მძღოლიო და ეხლა ამას ვიღებთო, აი მიდიხარ სკოლაში და ერთი სული გაქვს სკოლაში მალე მიხვიდე რომ რაღაცა ხდება. გასაგებია რაღაცა მოიყვანეს ვიღაცა მათაც გამარჯობა გაგიმარჯობა ჩავჯერ კალიასკეში და ეხლა მეუბნები ამას უხსნიან ესე რომ შეხვალო აი ესე მარცხნივ გავუხებთო რომ ბორდიურიაო და ბორდიურთან გააჩერებო იმას ეუბნები მათაც და თქვენო ბატონო გეგეო სანამ ბორდიურთან ეს გააჩერებსო თქვენ კალიასკაში წამოიწიეთო რომ აი სანამ გაჩერდება რომ გადახვიდეთო. კაი მე ვუთხარი გასაგებია ეგ არ არის პრობლემა და აბა მატო დრონ და გავარ. ეხლა რომ დავინახე რომ ბორდიურს უახლოვდებით მე წამოიწვიე მოხლე აი იქ ახლა წარ 2 მეტრია და მივიდა და რომ დეჯახა ბორდიურს და გადავარდი და დავეცი იქით ხარ გაგისოლა. გამისოლა აი 2 მეტრაში ავდექი რაღაც მოვარდნენ ხო კარგათა ვარ იმას მივარდნენ შენ დეგენერატო რაღაცაო იმ ბოდიშითო რაღაცა და არა უშ რაღაცები დამიზელეს რაღაცა აბა წავედი ჩავჯერით ეხლა უკან მიჩახჩახეთ რომ უნდა წამა. აბა მატო ორ გატო დუბლი მეორე წავედი ახლა დავინახე ბორდიური რაღაცა წამოწეული ვარ დეჯახა უფრო შორს კიდე დაეჯახა. მეორე დეჯახა მეორე. ეხლა უკვე სერიოზულად დავიმტვერე რა და იცი როგორ აი როგორ ოპერატორი მივა და აღჩობს და მე გავაგდებინე, მაგრამ მე მინდა მე დავახრჩო ისე ვარ გამწარებული და არა უშ და ეხლა უკან რომ მივიდიო მიჩახჩახებს. უკვე მესამეზე უკვე შევეკითხე რა, მესამე ზახოძონი წამოვიდა. რა რატო ვერ აჩერებ მეთქი და ბატონო გეგე ტორმოზები არა მაქვს მე. რა რატო არ ეუბნები მეთქი და დირექტორს უთხარი მეთქი და დირექტორს რო უთხრაო წავნენო და სხვა მოტოციკლეტს ნახავენო და სხვას გადაიღებენო და მე მინდაო რომ ჩემმა შვილებაო კინოში ვნახონო კინოში. მე ვუთხარი შენ შობეძახ რომ შენმა შვილებმა კინოში უნდა გნახო და ჩემმა შვილი შეიძლება ვაფშე არ ამნახონ. გულჯარელი იყო. განა ბირჟაზე და ლაპარაკობენ კახეთში ბირჟაზე რომ სოფელსო ვიღაც ზანგი შემაიჩვიაო. კაცებს რო გარეთ დაიგულებსო, შავარდება და ქალებს აუპატიურებსო. რას ამბობ ბიჭო, რას ამბობ? გავარდა მიყო სახლში, შავა კვარები შავარდა, მარაო დაიყენა. მე ხიდე კაცი რა იმ ზანგივე ჩამოვარდიო. ძალიან პრობლემატური თემა არის ამ სამეფო ტახტთან დაკავშირებით. ტელევიზორში გადის სულ რომ მიდის დავა პრეტენდენტობა სამეფო ტახტზე, ნუ გამოჩნდა ახალი პრეტენდენტი და კახელებმა უყურენ მოკლედ. ჩვენები ხო არაფერ არ იტოვებენ. უყურებენ. თავის შვილ დაუძახა და უთხრა რომ მამამ გენაცვალო, მე მგონიო მონარქისტული წყობა უნ მოbrunდეო. ბატონყმობა მოდის, მე მგონი ისევ და ეგ მაგ დროი ჩვენი წინაპრები ყველაზე ყოჩაღები ისინი იყვნენ, ვინც მშვილდისას ყოჩაღად ეხმარობდაო. ყველაზე მაგარი კიდე ის იყო, რომელიც რო გაჰკრამდა და თავი ნასრო ის არ პოულობდაო. აბა, გაჰკა მამამ გენაცვალა. მე და როგორი წინაპრები გვყავდა. გაჰკა მიდი მამამ გენაცვალას და მოზიდა ეგრე პატარა. საით გოკრმი? ნე, თედოსკენ გაჰკა მაინც არ მევასება მაგი დედის. გაჰკრა ბალღმა და გაიყვა ის არს. 10 წუთი მეორე მორბის და ვიპოვე მამი, ვიპოვე ორი ამბავი მაქვს, ერთი კარგი, ერთი ფინთი, რომლით დავიწყო? მამამ გენაცვალო ეს ყველა ფინთით იწყე, მოდი შენ კარგით დაიწყეო. შიგ ასოში გავარ ყიჟი დედოს. მამამ გენაცვალო იშენა ფინთი რაღაო? დედაი ორივე ლოყა გახორეტილი აქვო. აქლემებზე რა. აქლემებზე და ზანგზე გამახსენდა ერთი ზანგი ბოქსიორი ჰყავდათ ამერიკელებს, კასიუს კლეი თუ იცი. ვიდ არ აი ძველი ხო, ჯერ აქლემებზე მოვკვდე. ჯერ აქლემებზე. მოკლედ, მიტომ და ვანომ აფრიკაში გახსნეს აქლემების პროფილაქტიკა. პროფილაქტიკა არემონტებენ რა ამ აქლემებს. ერთი ბედუინი მოვიდა რომ რაღაცაო ჩემი აქლემი ამ ბოლო დროსო ძალიან ნელა დადისო და იქნებაო გამიკეთო და ამ თა მიდი ერთი იამაზე დააყენეო რა. დააყენა, ჩავიდა ეხლა იამაში, აიღო ორი ცალი აგური და კვერცხებში შემოსცხო და გავარდა ეს შენი აქლემი, გარბის ბიჭო. მივიდა ბედუინთან მოგწანსო ეკითხება. კაცო კი მომწონს, მაგრამ როგორ დავეწიო, მიდი დადექ იამაზე უცებ. ჩავიდა რა შემოსცხო და გავარდა. ამოდის ხო, ამოდის იფერთხავს ყიდებს, გამოვიდა ვანო, რა ქენიო, გავაკეთეო. ფული გამაართვიო, უი დამავიწყრე, მიდადექ იამაზე ეხლა. გუშინ ვიყავი თელავში, რა, ჩამოვიდა და იქ ზედმეტსახელების თქმა იციან რა და ვთქვი რომ მაიკოსთან მივდივარ მეთქი რა გადაცემაში თქო და ძალიან აქვთ ხო ძალიან მინდაო ეხა მე მად როგორ მოხვდები და ესე უთხრა რომ შხვილა მოკითხვა გადმოგცაო. შხვილა ვიღა. ეს მოგიკითხა შხვილამ და დაუქნიე ხელი შხვილ მოგიკითხე. ხო, ტელევიზორზე. რა შექმნიდა შხვილამ ეხლა ეგ? რა. მოყევ ის. რა შეგჭირდა? ხბოს დავკლავო თუ მაიკო ხელს დამიქნევსო და მეტყვი შხუილ კარგად იყავიო და დაუქნიე ხელი და შხუილ კარგა იყავი. ამერიკელი ერთი ევროპელი მითხარი, ვისაც ქართველი ჯარისკაცი ან პოლიციელი ყავ მოკლული. ეგ ოიმებ არ უნდა გავამარჯვებინოთ კარი. ძალადობით ამ პლანეტა გავხეთქავთ შუაზე. ეს რას მოითხოვთ ქუჩაში? ეს რას მოითხოვ აცვან აქ ამათ საბლატაო სად არის? არჩევნებს, ახალ არჩევნებს. ახალ კახეთის ერთ-ერთი სოფელში გასათხოვარი მათემატიკის მასწავლებელია და ბოლო გაჩინელება იქნება. ბოლო გაკვეთილია, წლის ბოლო გაკვეთილია და აბაო ბალღებო მომისმინე თუ მათემატიკურ გამოცანა უნგითხრათ. უნგითხრათ. ხო და ვინც გამაიცნობ დაგიწერთო კეესო და ვინც არა ეროვნულ გამოცდებს ვერ ჩააბარებთ. ა პუნქტიდან გამოვიდა მატარებელიო. იმავდროულად ბ პუნქტიდანაც გამოვიდაო და რამდენი წლისა ვიქნებიო? ბავშვები გადაერივნენ ეხა რა უნდა უთხრა, ვინ რა უნდა უპასუხოს კაცო და კარგია. ბოლო მერღზე ერთი ცეტიან მიხაილ ბალღი მჯდარა და აი მოწიწებით აწია ორი თითი, შეიძლება მე გითხრა მასწავლებელო და აბა მიდი აი ეთრიო, მთელი წლის განმავლობაში ხმა რო არა მოგიღია. 48-საო და მერხებზე გადაიარავ მასწავლებელმა, გადააფრინა და დღიური წაართვა და ხუთიანი გაუფორმა და აი ჩახუტებული აქვს დღიური და ეხა მითხრა როგორ გამოიცანი რომ 48-ისა ვარ. ხო. რა კემერიდება ძალიანო, მაგრამ აი მეზობელი მყავ 24 წლისა, მაგარი გამო შენ იმაზე ორჯერ გამო კურმარილობა გვაქვს, კურმარილობა თამადა ვარ და გვერდზე მიზის ჩემი ძმაკაცია იმედა, იმედა ჩოკოშვილი, ყოჩაღაა ძალიან ბირჯის მამაა. ხო და მაგის ახლობელი იჯდა აი იქეთ მხარეს რა, ერთი სუფრით. მუსიკავი დინამიკებით არა ბა ბა ბუ ბუ ის ჯო ეძახის და არ ესმის იმას. ჯო ეძახის. არ ესმის. კაცო! მე ვეძახიო. შენ გეძახი ალაგებულ მაგიდაი რო გიკავ თავიო. მელოდი იყო. ეგე როგორა თოლს ჩემო სიხარულო რო არ მიშვებდი გომბორზე. ედა. ე. გზაზე კი ათვლოვდა უკვე ცოტა, მაგრამ ჩემო სიხარულო ძალიან მიყვარხარ. ჩემო სუნთქვავ. ეგე როგორია მიდი წამოვიდა ამაღ აქ დედას მაიტყნავს. რაღა ხედე როგორ თოლს. აბა რა ვიცი, ხედავ? ვერა ჩანს კარგად. ეგე ჩემი მანქანა. ჩემი ფეფენა მანქანა. შენ გენაცვალე შენა, ჩემო სიცოცხლეო. მიყვარხარ ძალიან. ეგე როგორი პაკრაშკები მიყენია. ახლები. ყალავს თოლსა დედას უტყნავს. წევლის შენ მოუყოდი დედას შენს და ვისი სახელიც ქვია ის ჩავდე ყუბო პაპის სახელი ქვია ხო? ნუ ეხლა ეს გამო კარგი ჰა დედაკაცო გასჯერ რა იყო კაცო მე მივხედავ ამას. არ აქვს ან შვილო ან ფიზიკაში ორებ როგორ იღებო კაცო არ აქვს ცხვენია ან ჰა? ნუ ფიზიკა რა არის ეგეთი კაცო შტებს ჯდითებ რო ჩაიყოფ და დენი დაგარტყამს არ უნდა იცოდე? ეგ არის ფიზიკა რა. ნო გაგები. აბა უყურე ეხლა. გასცი ეხლა ჩქარა იმეცადინე და აი მაიტაკა ჩამაბარეო. წავიდე მაგინდე შიგასწენი აბა პინდეო სხეულებ რო გააცხელო მაგდროსაო დიდებაო ხოლო და რო გააციებ კიდენა პატარავდებაო. აი იქ შულო ერთხელასა. განა მე მიგონი კაცო შიგასწენია კიდე რო გააწყილებო არა უმაგდროსაო ფართოვდებაო დიდებაო და რო გააციებ კიდენა პატარავდებ. აპა გენაცვალო შენა მეორე დღეს მოდის შვილი სკოლიდან პატარა მიხო რა სახე აპაპა გაუხდია ყველაფერი. ბუხარი აუნთია და ესეა მიფიცხებული. რასა შევიო პაპი რასა შევიო? შენ რას კი შვილო იდეო რო გააცხელებ ეგრეო და რო გააციებ კიდე მერე და იდე ბებია შენი ერთი საათია მაცივარში მყავს ჩაკეტილი. უფალო დადიოდა და კავკასიონზე შემოვიდა, ყველაფერს ანაწილებდა და თუ რამე უბეში ქონდა ჩემო ძმებო, ყვავილები, ვარდები, სიყვარული, მტნედები, ყველაფერი. ფეხი წამოიკედა ქვაზე და დავარდა უფალი, ბიჭებო, უფალმა მომიტევოს თუ რამეს არასწორად ვიძახი. უფალმა მომიტევოს. თუ რამე ქონდა უბეში შანახული გასანაწილებელი, კავკასიონზე წამოჩვირდა და კახეთის ტერიტორიაზე წამოჩვირდა. ამიტომ არის ჩვენ ტერიტორიაზე კახეთში რო თავის დროზე სეტყვაც არის, თოვლიც არის, წვიმაც არის. წვიმა არის საქართველოში კი არა,. კახეთში 17 დასახელებისას შენ გენაცვალე მე რა. ჟუჟუნაწვიმა ნამამს ცრის. იცი რამდენი შემიძლია დილამდე ვილაპარაკო? 17 წლის მემბრე. ეს არის მარტო კახეთში ძმაო. საქართველოს გაუმარჯოს, იმიტომ რომ ზე ჩვენიდან ამოდის ძმაო. მე ბათუმიდან სტუმარი მყავდა, ჩემი შვილი იქ ჯეოსტარში მონაწილეობდა და ოთხი ადამიანი დაპატიჟა მონაწილე ჯეოსტარის მონაწილეები და იმ დროს ყურძენი დავკრიფე და ერთ 30 თანამშრომელი მყავდა, მეზობლები, ახლობლები, შინაურები. ალბათ კაი ბეკაკოც გავაკეთეთ იქ ყველაფერი შევასრულეთ და მარტო ჩიტები ვერ დავიჭირე, რომ ჩიტის ძე მქონოდა. სუფრასა რომ ჩემ შვილს გეეხანა, რომ აი სტუმრები მყავდა და რაღაცით მოვწვანებოდი რა. ეხლა სადღესასწაულო სიდახის თამადა მიმზიდველი, კარგი, ბურთის ჩასახუტებელი და ერთი იქიდან ბათუმელი პატარა ბიჭი, ჩემო კახელებო, ერთი დაგანახვათო, ზე რო ჩადის ბათუმში, როგორც ელამაზია ბათუმიო რა. ზღვა აქედან გადაწითლებული, აქეთ პალმები, იქით გახდილი ქალები, იქით სილამაზე, აქეთ ყვავილები. ამას იძახის ყოველ ხუთ წუთში, ყოველ სამ წუთში. ერთ-ერთ ამოცდება, რომ ოჯახის უფროსმა ეგეთ ლამაზი სუფრა დაგვახვედრა, აი კახეთში პირველად ვართ. მე მომზადებული ვარ ოთხი დღე, შვილმა როგორც მითხრა, ოთხი დღე ეს ხალხი ვაგრიალოთ, ძმაო სტუმრები. ნუ წარამა რა ადგება, ერთი დაგანახვათ ბათუმში, მზე რო ჩადის როგორც ლამაზიაო რა, დაგანახვათ რა. რო ამოდის როგორი იქნება. ერთი იდრიგანი მეზობელი მყავდა და იმან უთხრა, ძმაო, იცი რა გეტყვიო? ერთი კახეთში არ ამოიდე მზეო და ჩემ ყრე ჩავათქვე მზეო. ოლა, ე პატარა ბიჭი დაჯდა. ხმა აღარ ამოუღე, აღარ აქ უმღერნიათ, აღარ უმღერნიათ და მეორე დღე ხაში მქონდა გამზადებული დიდი ქვაბით. ოლა, აღარ ხაში დაჩი, ტაქსიში გამოვიდნენ, წავიდნენ და წავიდნენ. საქართველო გაუმარჯოს ხალხო, კახეთს გაუმარჯოს. დედამიწის ღერძი ტრიალა წინ მერა ლაგვილავმა მერაბას ოჯახში եմ წუთში. საერთოდ კეიფო ძმაო. კაცი არ არის მსოფლიო ძმაო. დედამიწის ღერძი იმ წუთში ტრიალებს, აი ლაგვილავას ოჯახებში ძმაო. კახეთში და გურჯაანში. აი ლამაზ ქვეყანა გაუმარჯოს. გუბერნია კახეთის სამადოები. მთელ საქართველო გაუმარჯოს ძმაო. გაუმარჯოს! ისე მიხო ზედა მაროზე, ოღონდ ეხლა მარო და მიხო ზოოპარკში სეირნობენ. ზოოპარკში სეირნობენ და გაჩერდნენ ეხლა სპილოს გალიას და აწერია სპილო ყველაზე დიდი ცხოველი დედამიწაზე. ასეთი ამდენ ხანს ცოცხლობს, იმდენ ხანს და მისი სასიყვარულო აქტი გრძელდება საათ ნახევარი და მარომ გახედა იმ მეხი და გაყარე თავზე ამას ეუბნება. მიხომ ჩაღუბნა თავი. წამოვიდნენ აქეთ ლომია, ეს რა ცხოველთა მეფე ამდენ ხანს ცოცხლობს, სასიყვარულო აქტი ერთი საათი გრძელდება. მარო უყურეს მეხი დაგაყარე. წამოვიდნენ აქეთ ირემი. ამდენ ხანს ცოცხლობს ქორბუ და ირემი საქართველოს მთების მშვენიერება და სასიყვარულო აქტი გრძელდება 15 წამი და მიხომ შეხედა ენდე უთხრა. იო ენდე და ვერა ხედავ რამოდენ არქები ადგა თავზე. ბაგი ეხლა ის ბაბუშკა მეთქი ესეთი შემოვიდა ბაბო. ბაგის გაგრძელება მეორე წელს ჩავედი და სად არის მეთქი კაცო მარო ბაბო მეთქი ის 108 წლის რაღაც იაკ სოროკი რაღაც შენი ჭირი წაიღო მარო ბაბო საწყალი მე ვთხე რა მოუვიდა მეთქი მეც ეხლა ვიკითხე 108 წლისას რა უნდა მოვიდა. ე რა მოხდა. იდე გზაზე გადადიოდი და მაშინა იმ დაიკრა და სული ეგრე გაიძვარა როგორც ფლოსტი. ხო, როგორ ახარ ბატონო გოგორი? ო, კარგა ხარი არ დამირეკნია. ცოტა მიწყდა, რა ვიცი, გადა ხშირად აღარ აკვდებია, რა ვიცი. ო, ეხლა სეზონი წამოვიდა კიდე გრიპიანობა. ო, რა ხდება აბა შენთან, როგორ საქმე? ო, შეივსო, უკვე ადგილები აღარა გაქვს? ო, არა, საბურთალო გადატვირთულია? მერე მაქვს, არა. აქეთ კი ბატონო, თუ წამოვლე კაც ვალაზის პირზე მაქვს იმხელა ტერიტორია. გოდორი ერთი მამაჩემი იქე როგოროა? ო, ისა ბატონო გუგური, მაინდა ველისწყე სასაფლაო შემაერთე გენაცვალე ჩემთან. ბატონო გუგური. კი ბატონო. ველისწყის სასაფლაო შემაერთე. ალო. ო, გამარჯობა. ყოყეზიაო. როგორ ახარ? როგორ ხარ? როგორ? ე, გოგიათიაო. ო, და დამატაღნო. კი ლაპარაკობ, დამატაღნო. ო, როგორ არიან აბა ჩვენი კვდრები? ჰა? ო, მამა ჩემი კოდურა როგორია? ო. ტელეფონია დაგავიწყდა ეგ. 2 23 14. მაიტა შემაერთე. ალო! ალო, ალო, გამარჯობა, მამა! მამი! ო, მე ვარ, მამა, მოგრეწილა, ვეღარა ვლაპარაკი. ოპერაცია გავიკეთე, გენაცვალე. როგორ არის დედაჩემი, რა იცვლება, როგორ ხარ დე? ორსულად არის? რა და მანდაც არის კაცო? ო! როგორ მათ შობადობა როგორ? ა? აქ ძალიან არის წელიწადი გავიდა რომ ვიღაცამ გააგდებინო რაღაცა რა ვიცი. რა შიმშილიანობა, მამი, მან როგორ საქმე? ო, წამოვიდე? არა, არა, ჯერ. მაიტა მე მესუანთებისა ტელეფონი რომლის მაიტა ო ალიკო ნესუანთი ო ო რესტორანი აქ მანდაც ო აბა მაიტა თუ ტელეფონი გადაურეკე დამალაპარაკე აი მშვილი აქა დავალაპარაკე აი იცი ახლა იპყრობს და არა მე მაგარი კაცი. წრიალი მესმის უნდა გამოგიგზავნო. ალო! ბიჭო. ალო! რო ჩაფრინდებ გამოგიგზავნო. ალო! ალიკო! გამარჯობა ბათო ვარ კოდორა ბიჭი, ბათო! როგორ ახარ გენაცვალო ჩემი თავი? ვარდანით? ო! რა ხდება აბა როგორ ახარ რა? რა? რა ხდება მანდა ხო მშვიდობა? ბიჭო დღე გამოგიგზავნეთ მგონსანი რო ნატრობდით რო არა ყვა მომღერალიო. ეგ დღე გამოგზავნე ყარბუძა ბიჭი. ო დაწყალიო. ეხლა ვერ მოვა ეგრე 40 დღე მაინც უნდა სანამ თან მოვა. ხო. აბა როგორ არიან ჩვენი ძველი და ახალი მიცვალებულები? ხო. შენ რას აკეთებ მალიკოთიაო? რა მაგარი რესტორანი? რას მელაპარაკებ? პოვარი გინდა? კი. არა, ეხლა მე ფესო ვერ შემოგთავაზებ, ვერადრია. არა, არა, მე ვიცი რა ეხლა მან რომ მუშაობა, ვიცი, მაგრამ მესო ნაღდად ვერ გამოგიგზავნე, ეხლა შენ რო აპარაკებ. იალა გადი ვიღაც ეგ მწვადია ამან და დაუძახე, კაი. შილაპლავი. ხო, კაი შილაპლავი იცის, კაი მწვადი. ხლებეც წავიდა ხო იცი? ო, ხლები, ხიკალი, ხლებია მანდა. ო, ხლებია მანდა. ო, აბა რა ხდება რა, როგორ რა გინდა? გოძუნა აქ, აგე ატოც აქ არის. გოძუნა გინდა? აჰა, აჰა, გელაპარაკ. ესე რომ პაპა. პაპა. ერიდება, ერიდება. ერიდება. აგე წრებლები მააწვა და ვერ გელაპარაკა ისწრებიო როგორ მაგარი კაცი. მართლა დებელაპარაკი ხო გადავარდია. ო, გენაცვალე ჩემი. კარგად, კარგად არიან ყველანი, რა ვიცი აბა. ხო, ხო. ეხლა მან თქვენთან როგორ ისა კურსი როგორ იმათ ფული ხო კუბუკუნეთია, კუბუკუნეთი, მაგარი. ხო. ხო, ეხლა როგორ ჩვენთან, ჩვენ დოლართან შეფარდებით როგორ 1.450 450-ია კაცო. იქ აი რა სამოს. სულ ყველანი მოგვარ. და მამაცე მოთხა ცოტა გამამიგზავნე. ხო. საბურთალოს სასაფლაოზე რო ეკლესია ჯიხური იქ ვიღებთ ხოლმე საერთოდ. მაქინა გამოგზავნე. ხო. ალო! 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 ვაიმე. გაითიშა. ალო! თვალის ექიმად დაელმებულია მიხო და გამოუვიდაო ექიმმა კითხათ. რასა ამბობ კაცო ორმა დედალმა ვირმა გადაურბინაო გზაზეო და ორივეს თვალი გაყოლა და ეგრე დარჩაო რა. დაელმებული და რაღაცა უნდა უშველოთ, რაღაცა მოგვეხმარე ექიმო. ჩვენ აბა რა გიშველოთო? ადექითო ორი წალი კვერცხი დააწყე დუდუს თავებზეო და ეგრე ნელ-ნელა დახედოსო და თვალებიც გაუსწორდებაო. ხო და მეორე დღეს მივიდე, ეგ რა გვასწავლე ექიმო მოკვდა კაციო. რა მოკვდა კაცო? ჯიპამდე სანამ არ მოუტანეთო მაგრა უძლევდა ვაჟკაცურადაო და დუდუს თავებამდე. რა კახეთში მაგარი გუგუნია, მაგარი. ერთი ძალიან ძალიან დაჩამიჩებული, ბაბო დადის რა. ხო და აი უნდა გავაკეთო როგორ დადის. გავაკეთე. აი ეგრე დადის, აი. ოღონდ არ დარჩა ეგრე. აი ეგრე, აი. იაქ სოროკი არის რა. და პასატკაზე შედის ეხლა, უნდა დაჭიროს. და ესე იგი ტვინი წაუღე რა. ბაბო, 100 წელი იცოცხლე, ბაბო. 100 წელი იცოცხლე, ბაბო, 100 წელი ორი დღე და ამოვიდა ყელში და ერთხელაც იყო გაიმართა რა. შეფი რომ დემეჯერებინა 8 წელი მკვდარი უნდა ვიყო. ერთი ერთ კაცო ძალიან ცუდი ჩუარი. სადაც ჩავდივარ ხო მაგალითად რა, მეგრელი რო დამინახავს, ხო თქვენ გენასა ლეგენდა არტისტია თქვენი სანადონის შემსრულებელი, რა გარდასახვა, რა შინაგანი ენერგია და როგორ ამისთანა არტისტი თქვენი თამადობით ქართულ ხელოვნებას გაუმარჯოს. იმერელი აქანები დედა რა ამ ფერი მე არ მინახია დედა რა ფერი არტისტ. ჩავალ კახეთში, იო რას აშვები? კიდე მაიმუნობ? ჩემო მოყვალაო, ჩემო სიცოცხლეო, მოდი ყურებზე გაკოცო. კაცო, მე ეს არის ჩემი პირველი მეუღლე. მე ამის მეტი არავინ არ ამყავს. ჩიხიტაი მოუტყან კარგი შტრაკი. ეს არის ჩემი სიცოცხლე, ჩემი მოყვალა. მე ამის მეტი არავინ არ ამყავ კაცო, შუქში, შუქში. ციკლი, ციკლი, ციკლი. გაიცა კაცო, ვერ ავკუქავ. შვილი მივიდა დედას, დედიო, ჩვენი მეზობელი გადავწყვიტეო, ჩვენი თამარო, ჩვენ გვერდზე რო ცხოვრობს, უნდა მოვიყვანო ცოლად. და რა ამბობ შვილო, რა ამბობ? არაო, ეგაო, შენი ძუძუ მტიაო, კაცო. ბალღები რო იყავითო, გაწოებდითო იმასაცო და შენცაო რა. შეღონდა ძალიან კაცო, კაიო მაშინო და აგე ზემოდან რო ცხოვრობს, ეგ კაი მოვიყვანო, რაც არის არისო. არაო შვილო, კაცო. ეგე შენი ძუძუ მტიაო. შენ აქ ანუ ეგ ძუძუები ღობეზე ხო არა ქონა გადმოკიდე. თუ შემიძლია დახმარება. გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობათ. ეს დაიცით, ეს რა ხდება ესე შევარდნაძის რო დაბრუნდა? საიდან გვიკავშირდებით? ტიბაანიდან რა ხდება? ერთი საათი რო გადახდა დავაგვიანოთ, აფხოჭინებენ და ეზოში გვივარდებიან მანქანითა და ბოძებზე დაარბიან ჩასაჭრელად და 4 საათია რომ დენი არ არის და მათი ურები რო ჩამოდგა და ყველაფერი რო გვიყროლდება, რაშია საქმე? ტიბაანი სად არის ბატონო? ტიბაანი სად არის? დიახ. ფიჩხი მოგიქან ეგემან, დეგე? მე მეკითხები, ტიბაანი სად არისო? დიახ, რაიონი. ჩიხნაღის რაიონი, სოფელი ტიბაანი. უნდა ის არ უნდა გქონდეს რუკა რო მომხმარებელი რო გირეკავს, ნახო ტიბაანი სად არის? რუკები არ გვაქვს სამწუხაროდ, რაიონით ვეკითხებით აბონენტებს, იმიტომ რომ სოფელების მიხედვით ესე ზუსტად არ არის. ენერგო პრო კი არ არის, ეგ არის დადუნება პრო, ენერგო პრო სხვა რამე არის, ეგ არის დადუნება პრო. და შევარდნაძე ამოვიდა საფლავიდან 4-5 საათია ყველაფერი გამაირთო და ერთი წუთი რო გადახდა რო ვაგვიანებ, მოდიან და სახლებში გვიცვივდებიან მანქანებითა და ლამის არ დაგვაპატიმრონ. ალო. მარტო თქვენთან არ არის თუ მთლიანად ტიბაანია გათიშული? მთლიანი გათიშულია და ჩამოდნა მათი ციურები და ვიღუპებით და ისა და ისა და ეხლა ტლორში რო ჩავალ და გოჩა თავგასქებული რო გამოიყვა და თავ რო ვარტყმეინებ ასფალტზე არა, მერე პიკაპები მოვლენ და დამიჭერენ. და აი ეს ქვეყანა გაქვს და ეს ენერგოპრო არის და ენერგოპრო კი არა, დადუნება პრო არის მეთქი, გაიგეთ? თუ დამელოდებით ბატონო, გაგირკვევთ რატომ არის გათიშული. ხო, აბა გელოდები და გაარკვიე, აბა რა ხდება დროზე, მიდი აბა გელოდები, გელოდები და ეხლა ჩავალ სულ თავზე თავი უნდა ვარტყმეინო ერთმანეთზე. სტოლბებზე კარგად არბიან კოქტებით, რომ დენი ჩაუჭრან ხალხსა და. ხო. ნაგვისღორები ეგენი, დიქსაღორები. სტოლბის ღორები ეგენი. ხო. თან ვერც რო გასუქებულები ღიპები გადმოუყრიათ, ვერც სოლბაზი ასულან, ვერც ჩამოსულან, მარტო ჭამენ. წვადი, ხაჭლამა, ხინკალი. ეხლა დავრეკავ გენინსპექციაში. გენინსპექციაში. მთელი ცხოვრება ინტრიგნობითა და დამპლობითა ვარ განთქმული. ეხლა უკვე თეთრი თაბახის ფურცელი მამაცი დავწერო და დავწერო სულ. დავწერო როგორი ენერგოა თუ დადუნება მე მაგარ გამოარკვე. პირდაპირ შუშებში მივდივარ ბიძგულდათან..